მოგესალმებით მეგობრებო. დღეს არის 18 ივლისი, დღეს მეგობრებო მივიდა მე სოფელში. და დღეიდან YouTube არხზე, ჩემს ტრადინვეს არხზე მეგობრებო ვიდეოები რაღაც გარკვეული დრო არ გამოვა, რადგან მე ვიქნები სოფელში მეგობრებო ვიდეოებს ვერ გავაკეთებ შესაბამისად და არ გამოვა არხზე ვიდეოები. მაგრამ მეგობრებო, ეს არ არის ასე ვთქვათ დასასრული. თქვენ შეგიძლიათ ჩემს სხვა არხებზე გადახვიდეთ მეგობრებო და იქ ნახოთ ვიდეოები. სხვა არხებზე რატომ გამოვა ვიდეოები ახლა აგიხსნით მეგობრებო. სხვა არხებზე ვიდეოები გამოვა იმიტომ რომ აი მოდი გავხსნათ ბარემ. მოკლედ სხვა არხზე მეგობრებო ვიდეოები გამოვა იმიტომ რომ წინას არ მაქვს მეგობრებო ვიდეოები ატვირთული, რაც იმას ნიშნავს მეგობრებო რომ ჩემს ყოფნას თუ არ ყოფნას არ აქვს მნიშვნელობა მეგობრებო, მე თუ არ შემოვალ და თუ არ დავდებ ვიდეოს, მაინც დაიდება მეგობრებო ვიდეოები. ანუ ატვირთული მაქვს უკვე ვიდეოები მეგობრებო, შეგიძლიათ გადახვიდეთ აი ამ სხვა ორ არხზე მეგობრებო, ეს არის ჩემი თავარი არხი როგორც თქვით მეგობრებო ტრადინვესტი. ასევე ამ არხების გარდა კიდევ ერთი არხი მაქვს მეგობრებო რუსულენოვანი. იმ არხის ლინკი იქნება აღწერაში მეგობრებო და ამ არხების ლინკიც იქნება რა თქმა უნდა აღწერაში. შეგიძლიათ აღწერით ისარგებლოთ, შეგიძლიათ აი უბრალოდ არხზე რომ გადმოხვალთ და აი აქ ჩამოყვეთ და ამით ისარგებლოთ მეგობრებო და ამით გადმოყვეთ პირდაპირ და აწერეთ და გადმოხვალთ. ანდა კიდევ აქ ჩემს შესახებ რო არის აქ მიწევთ მეგობრებო და აქ ჩამოყვებით და აქ იქნება ლინკები ასე ვთქვათ ჩემი არხების. და მოდით ახლა მეგობრებო ნახოთ რა ხდება ამ არხებზე, ხო? გადავდივართ მეგობრებო. შენ აი ამ არხზე ესიესი მუსიკ TV ასე აწერია მეგობრებო ამ არხს და აქ რა ხდება? აქ არის მეგობრებო ვიდეოები, სადაც იქნება ასე ვთქვათ რელაქსი მუსიკა, სიტყვაზე ან დასასვენებელი მუსიკა, ან დამამშვიდებელი მუსიკა, ან ძილისთვის მუსიკა, მოკლედ მეგობრებო შეგიძლიათ აი გადმოხვიდეთ ეს პოპულარული ვიდეოები, ასე არის მეგობრებო. აი აქ არის ატვირთულები, დაჟე აქ პრემიერები გავაკეთე მეგობრებო, სამი პრემიერა არის გაკეთებული და თქვენ თვითონ ხედავთ, ეს დაიდება მეგობრებო 24-ში, ეს 28-ში და ეს 20-ში. ამ თვეში რა თქმა უნდა მეგობრებო ივლისში და ასე ვთქვათ შეგიძლიათ პრემიერასაც უყუროთ და შეგიძლიათ ასე ვთქვათ დაიდოთ ახალ ვიდეოებს და ახალ ვიდეოებსაც უყუროთ რა თქმა უნდა. ახალი ვიდეოებით გამოვა მეგობრებო ამ არხზე. მაქვს ატვირთული ვიდეოები, ახლა გეკვეთ მეგობრებო. 2021 წლის ბოლომდე, დაჟე 2022 წლის იანვარში გადადის მეგობრებო ამ არხზე, რაც არის ვიდეოები, ასე რომ 2022 წლის იანვრამდე მეგობრებო ამ არხზე საერთოდ რო არ შევიდე ვიდეოები, მაინც გამოვა. ამიტომ შეგიძლიათ გადახვიდეთ მეგობრებო ამ არხზე და მოусმინოთ ასე თქვა თქვენთვის სასურველი მუსიკები. ახ არის რელაქსის მუსიკა მეგობრებო, შეგიძლიათ აი დამამშვიდებელი მუსიკები მოусმინოთ, დამამშვიდებელი მელოდია, აი სიტყვა თქვენი ნერვები რო გაქვთ მოშლილი და გინდათ რომ დამშვიდეთ და შეგიძლიათ მოусმინოთ ეს მუსიკა სიტყვაზე, ან სიტყვაზე სახში რა იმას აკეთებთ სიტყვაზე, საჭმელს აკეთებთ ხო სიტყვაზე, თუ გოგოს დამდებით საჭმელს აკეთებთ ხო სიტყვაზე და გინდათ რომ გააკეთოთ ასე თქვა ბუნების ხმასთან ერთად საჭმელი ასე თქვა და შეგიძლიათ გამოყვეთ აქ მოდენო თქვენთვის სასურველი მუსიკა მეგობრებო და ან მელოდია ასე რომ თქვა ჩარტოთ და ამ მელოდიასთან ერთად გააკეთოთ საჭმელი. ან და კიდევ ძილის წინ უყართ ხოლმე მოსმენა მელოდიების მეგობრებო, შეგიძლიათ ჩარტოთ აი ნებისმიერი მელოდია და მოსმინოთ ძილის წინ მეგობრებო დაიძინოთ. მოკლედ ეს არის ჩემი მეორე არხი მეგობრებო. აქ არის ახლა 36 გამომწერი, შეგიძლიათ გადახვიდეთ მეგობრებო და ნახოთ ეს არხი თუ მოგეწონებათ, სანამ ეს ოფენსი ვიქნებ მეგობრებო. რომ ასე ვთქვათ არ მოიწყინოთ, შეგიძლიათ გადახვიდეთ ამ არხზე და მოსმინოთ ამ მუსიკებს. ეხლა მეგობრებო ეს მუსიკალური არხი არის, ანუ სადაც იქნება მუსიკები და კლიპები ერთად მეგობრებო. ანუ ერთად იქნება მუსიკები და კლიპები და ერთად. აი ერთება მეგობრებო არხზე და შეგიძლიათ კლიპებთან ერთად მუსიკები ნახოთ აი შეჯერობეთ მეგობრებო, ეს მუსიკები არის, რაც არის ატვირთული. შეგიძლიათ ნახოთ აი აქ მეგობრებო. თქვენთვის სასურველი მუსიკა. თუ რომელიმე მუსიკა მოგეწონებათ მეგობრებო და კლიპიც მოგეწონება, შეგიძლიათ უყუროთ ხოლმე. აი კლიპებთან ერთად არის, აი ეს არ არის მარტო კლიპი, თან მეგობრებო დანარჩენი ყველა კლიპებთან ერთად არის მეგობრებო. ბუნების კლიპების სიტყვაზე, ეს არის მაგალითად წვლების კლიპების სიტყვაზე. აქ თან სვის კლიპებიც არის მეგობრებო, აქ ზოგან ცეკვის კლიპები არის, აქ ზოგან ასე ვთქვათ, ვისაც უყვარს ასე ვთქვათ კრიმინალური საქმეები, კრიმინალური კლიპი არის მეგობრებო. აი სიტყვაზე არის სხვადასხვა აქ კიდევ რაღაც დისკოთეკის კლიპები მეგობრებო. შეგიძლიათ მოკლედ გადახვიდეთ ამ არხსაც და ნახოთ ეს არხიც მეგობრებო და მოусმინოთ ამ არხსაც სანამ ეს ოფენსი ვიქნებ მეგობრებო. Ну, რა თქმა უნდა, მე რა შეგიძლიათ მოусმინოთ, მაგრამ სანამ ეს ოფენსი ვიქნებით, რომ სანამ ეს ოფენსი ვიქნებით, რომ არ მოიწყნათ მეგობრებო, შეგიძლიათ გადმოხვიდეთ ამ არხსაც და მოусმინოთ აქ მუსიკებს მეგობრებო. აქ დაჟე პრემიერებიც არის მეგობრებო, 4 პრემიერა. 4 პრემიერა არის ახლა აქ. 28-მდე არის მეგობრებო მგონი პრემიერები, თუ 26-მდე. 26-მდეა. აი აქ 26-ი ჩანს. მოკლედ 26-მდე არის მეგობრებო აქ პრემიერები. შეგიძლიათ ასე ვთქვათ ამ პრემიერებსაც დაელოდოთ, მაგრამ ამ პრემიერების მერე მაინც გამოვა აქ მეგობრებო ვიდეოები. აქ მაქვს ვიდეოები ატვირთული აგვისტოს ბოლომდე მეგობრებო, ანუ აგვისტოს ბოლომდე მე რო არ შემოვიდე ამ არხზე და არ დავარავდეთო ახალი ვიდეოები, აგვისტოს ბოლომდე ავტომატურად გამოვა მეგობრებო ვიდეოები ყოველდღე დილით 10 საათზე. და აქ გამოვიყვა მეთქო მეგობრებო, აქ გამოვა
ანუ რელაქსის მუსიკებზე გამოვარგო, რელაქსის მუსიკალურ არხზე გამოვა ვიდეოები საღამოებით მიგურებო, საღამოებით კი გამოვა ჩვენი დროით მიგურებო დაახლოებით 10-დან 11 საათამდე, რუსეთის დროით მიგურებო 9-დან 10 საათამდე, ეს უკვე მისათხართ იმას გააჩნია მიგურებო. აი მაგალითად ეს გამოვა 11 საათზე ჩვენი დროით და რუსეთის დროით არის 22 საათი მიგურებო, მე რუსეთის დროით ზემიყენია კომპიუტერი, ანუ ჩვენი დროით გამოვა 11 საათზე. საღამოებით იმიტომ გამოდის მიგურებო, რომ ბევრი ამ მუსიკებს უსმენს დასაძინებლად, რა თქმა უნდა, და შეიძლება თქვენ სხვა დროსაც მოუსმინოთ, ან მეორე დღეს მოუსმინოთ, ან უცად თქვენ მოგესურვებათ მიგურებო. და აქ თვითონ მუსიკალურ არხზე მიგურებო, ყოველდღიურად გამოვა ვიდეოები, ყოველდღიურად გამოვა ჩვენი დროით 11 საათზე მიგურებო, რუსეთის დროით 10 საათზე, აი აქაც არის რუსეთის დროით 10 საათი დილა, ჩვენი დროით გამოდის 11 საათი. მოკლედ შეიძლება მიგურებო ორივე არხზე განმახვიდეთ, მოუსმინოთ და ასევე მიგურებო მაქვს კიდევ არხი მოტივაციური. მოიცადეთ, მიგურებო, პარემ გადავიდეთ მოტივაციურ არხზეც. აი აქედან გადავალ, მაგრამ ლინკი იქნება აღწერაში, მიგურებო, შეგიძლია თქვენ აღწერის ლინკი სარგებლოს მიგურებო. ყველა არხი რაც იქნება, მიგურებო, ამ ვიდეოში ნაშენები, ყველა იქნება აღწერაში, ამიტომ ჩაიხლეთ აღწერაში და ისარგებლეთ აღწერის ლინკებით, რომ არ დაივნეთ ციტყვაზე. აი ესეც მიგურებო. ესეც არის, ასე ვთქვათ, ჩემი არქივი, რომ ეს არის რუსულენოვანი, თუ ასე ვთქვათ, მოტივაციური ვიდეოები გინდათ ოღონ რუსულენაზე, შეიძლება გადმოხვიდეთ, მიგურებო, უყუროთ, აქაც ვიდეოები არის ბევრი ატვირთული, მიგურებო, აქაც მთელი 2021 წელი არის ატვირთული, მიგურებო, 2022 წლამდე რომ არ მოვიდე, ვიდეოები იქნება და იქნება გამოვა და გამოვა არსე ახალი და ახალი ვიდეოები. ამიტომ, მიგურებო, შეიძლება აი აქაც გადახვიდეთ და ესეც მოუსმინოთ, მიგურებო, ანუ ეს არხი აი აქ ვერ დავამატე მიგურებო, რაღაც ვერ მოძებნე და აქ ვერ დავამატე მიგურებო, თვითონ ჩემს თავარ არხზე აი აქ მოდიდეს ვერ დავამატე, მაგრამ შეგიძლიათ აღწერაში გადახვიდეთ მიგურებო და აღწერის ლინკით ისარგებლოთ. და რა ვიცი, ეს იყო სულ, ეს არხები გაჩვენეთ მიგურებო, რომ არ მოიწკნოთ, მოუსმინეთ ამ არხებს თუ გინდათ. მოკლედ ნახვამდის მიგურებო დღეისთვის, ძალიან დიდი ვიდეო არ წმინდა რომ გამოვიდეს მიგურებო, ნახვამდის მიგურებო დღეისთვის, მომავალ შეფედრამდე კარგად და გისურვებთ ყველას ყველაფერს საუკეთესოს მიგურებო. რავი, გისურვებთ ბევრი ფულის შოვნას, გისურვებთ რავი, რაც არის საუკეთესო ყველაფერი თქვენსკენ ყოფილიყოს მიგურებო. და აღწერაში არის ეს ყველა არხი მიგურებო, ასევე არის ეს არხები აი აქ თავარ არხზე დამატებული მიგურებო, აი უბრალოდ თავარ არხზე რა გამოყოფთ ჩამოყალიბ ქვემოთ და აი აქ ნახავთ მიგურებო. მოკლედ მიგურებო, გისურვებთ სასიამოვნო უნდა მოსმენებს მუსიკებისასაც და სხვა ვიდეოებისასაც მიგურებო, სხვა არხზე, ამ არხზე მიგურებო ვიდეოები არ გამოვა, იმიტომ რომ ეს არხი თვითონ ტრადინერსის არხი მიგურებო მოითხოვს ახალ-ახალ კონტენტს და შესაბამისად მე რო სოფელში ვიქნები, ახალ-ახალ კონტენტს ვერ გადავიღებ. ამიტომ ნახვამდის და კარგად მიგურებო მომავალ შეფედრამდე. და რა ვიცი, დამელოდეთ მიგურებო, დაახლოებით ალბათ ერთ თვეში, ან ცოტა მეტში შეიძლება, არხზე ჩვენ გამოვახვამდნენ ვიდეოები ისე, ნახვამდის და კარგად მომავალ შეფედრამდე.